მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. მასწავლებელი ძალები თქვენს ცხოვრებაში, თქვენი სუსტი და ძლიერი მხარეები, ცდუნებების ტყვეობა. მოდით ვიდეოს დავარქვათ, ცოტა ისე მოკლედ. მოკლედ დავარქვათ ცდუნებების ტყვეობაში, თქვენ ცდუნებების ტყვეობაში, აი ესე. თქვენ ცდუნებების ტყვეობაში, ვისაც აინტერესებს ამ თემაზე საუბარი, დარჩით ვიდეოს ბოლომდე. მიყურეთ მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ტარო ლადარის პრინციპით მუშაობს და კონკრეტულ იმ ადამიანებისთვის იქნება, ვინც ამოირჩევს აი ამ ვიდეოს, აი ამ დასათაურებით. ესე იგი, თქვენ ცდუნებების ტყვეობაში. ცდუნებები შეიძლება სხვადასხვა სახის იყოს. შეიძლება უზომოდ შეყვარებული იყოს ადამიანზე, ალკოჰოლიზმია ცდუნებები, ნარკომანია ცდუნებები. მოკლედ, ისეთი თვისება, რომელიც ახდენს სულის დეგრადაციას. შეიძლება აქ ჩავსვათ კიდევ ცდუნებების ტყვეობაში, დემონური ზეგავლენის ქვეშ. გესმით? დემონური ზეგავლენის ქვეშ ყოფნა. აბა ვნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ? როგორ ხედავთ ტარო აი ამ დემონური გრძნობების ზეგავლენის ქვეშ? თუ არის ასეთი რამე, ესე იგი ტარო გაიშლება სქემის მიხედვით და დაისმევა შვიდი შეკითხვა. პირველი, თქვენ როგორ ხედავთ თქვენ ტარო? მეორე, სულის შფოთვა რა არ გასვენებთ? სულის შფოთვა. მესამე, უხილავი სურვილი. მეოთხე, შესაძლებლობა და შეუძლებლობა ამ სურვილის ასრულების. მეხუთე, თქვენ ცდუნებების ტყვეობაში. მეექვსე, თქვენი ნებისყოფა იყოთ მყარად იქ, სადაც ხართ. მეექვსე და მეშვიდე, რჩევა ტაროსგან. პირველი, თქვენ როგორ ხედავთ თქვენ? ემოციური გარღვევა, ტუზის ხმლები, ხმლის ტუზი ამოვიდა. ნახოთ, აბა ეს რა ემოციებთან არის დაკავშირებული? აბა ნახოთ, რა ემოციებთან არის დაკავშირებული ეს? თქვენი ფიქრები, რაზე ფიქრობთ? თქვენი ფიქრები, ნახეთ. ნახოთ, აბა მეორე, იქნებ გაიხსნას ახლა კვანძი, რაზე ფიქრობთ? სულის შფოთვა. სულის შფოთვა, რაღაცა კარგი ამბავი მოდის თქვენკენ. ძალიან ისეთი ამბავი, რომ რასაც ჭირდება თქვენი მხრიდანაც ხელის წაკვრა, რომ ეს განვითარდეს, ეს რაღაცა ბედნიერების სახით მოდის თქვენკენ, იცით? და თქვენ არ უნდა გაგეპაროთ ეს მომენტი. მესამე, უხილავი სურვილი. უხილავი სურვილი, რომელიც არ გასვენებთ. იცით რა არის თქვენს გულში ტრიალებს? აი ეს ფიქრების სახით, აი ეს სურვილი. და გინდათ რომ რაღაცნაირად, იცით რა, არც კი აქტივობა არ ჩანს აქ თქვენი, აქ ჩანს უფრო თქვენი ფიქრები. თქვენს თავს ებრძვით, როგორ უნდა მოიქცეთ, რანაირად უნდა მოიქცეთ. კოშკი ამოვიდა, ეს არის თქვენი სულის შფოთვა. აი მივალთ ეხლა ნელ-ნელა მივალთ ამ განვითარებამდე, როგორ განვითარდება ეს სიტუაცია. მეხუთე, არა უბრალოდ მეოთხე, შესაძლებლობა და შეუძლებლობა ამ სურვილის ასრულების. აჰა, მე რასთან ყოფილა საქმე. აი, თქვენი პირადი ურთიერთობა ამოვიდა.
შესაძლებლობა და შეუძლებლობა ამ სურვილის ასრულების. თქვენი დისტანციური ურთიერთობა. ორივეს გაქვთ თითქოს არჩევანის გაკეთების საშუალება. აანალიზებთ ამ ურთიერთობას ძალიან ისეთი საღიგონებით. ორივეს გაქვთ სურვილი ერთმანეთთან ყოფნის. სხვათაშორის ფარველობა ანგელოზების მხრიდან სამყაროს თანადგომაც გაქვთ, მაგრამ თქვენ შორის არის ბარიერი. რაღაც ბარიერია, ნახეთ, ინფორმაციული, როგორც ინფორმაციული, ასევე ფიზიკურ დონეზე. რაღაცა ბარიერი არსებობს. ეს იყო მეოთხე. მეხუთე, თქვენ ცუნებების ტყვეობაში, ნამდვილად იმყოფებით ცუნებების ტყვეობაში, ამ თქვენს ფიქრებს მიყავხათ რაღაც თავისი დინებით. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ყველაფერი კარგად იქნება, დაწყნარდება ეს დინება, დაწყნარდება ეს თქვენი სულიერი ხელვა და მოხდება თქვენი გამოსვლა აი ამ სიტუაციიდან უფრო მშვიდობიან პალასაზე, ასე ვთქვათ, გადასვლა მშვიდობიან პალასაზე. თქვენ ამისთვის ალბათ სავარაუდოდ ყველაფერს გააკეთებთ. და მეექვსე ვნახოთ, თქვენი ნებისყოფა იყოთ მყარად იქ, სადაც ხართ. თქვენი ნებისყოფა ებრძვით საკუთარ თავს და გაანალიზებას ახდენთ, თქვენი მდგომარეობის გაანალიზებას. ნამდვილად იქ ხართ, სადაც უნდა იყოთ, ამას ფიქრობთ. აბა ვნახოთ, წავაშველოთ მეორე არკანიც. რამდენად ხართ იქ, სადაც ხართ? ფარველობაა, შემოკარგო, გონებას გაგინათებთ, სამყარო. ღმერთი გონებას გაგინათებთ და აუცილებლად მიაგნებთ თქვენს ადგილს, სადაც არის თქვენი ადგილი. გესმით? ეხლა თითქოს რაღაც ახდენილი ხართ გზიდან, ან და შეიძლება იყოთ თქვენს გზაზე, მაგრამ უბრალოდ შემოჭრილია რაღაც საფიქრალი, რომელიც არ გასვენებთ. აი ეს არის. ამიტომ ამ საფიქრალს უნდა მიუჩინოთ თავისი გზა და თავისი მიმართულება, რომ თქვენ მშვიდად იგრძნოთ თავი. მე7 რჩევა ტაროსგან. რჩევა ტაროსგან, ამოვიდა ოჯახი, ერთ ოჯახად ყოფნა. აბა ვნახოთ ამ ერთ ოჯახად ყოფნას რა, ასე ვთქვათ, რა გაგრძელება ექნება. რჩევა ტაროსგან, მოგიწოდეთ ტარო ერთ ოჯახად ყოფნისკენ. საინტერესოა, ხო? ერთ ოჯახად ყოფნისკენ. აბა ვნახოთ, რას მოგიტანთ ეს ერთ ოჯახად ყოფნა. ამ ერთ ოჯახად ყოფნას ხელს უშლის თქვენი პარტნიორიდან, თქვენი ჩაფიქრული პიროვნებიდან, აი ესეთი რაღაც თითქოს დროებითი წინააღმდეგობა. დროებით არის რაღაც ესეთ გაბუსხული. მაგრამ აუცილებლად გამოიდარებს, აუცილებლად, და ყველაფერი კარგად იქნება. მე ხლა აქ მაინტერესებს, აი აქ დაგვრჩა ჩვენ მეორე სულის შფოთვა. აი რას განიცდით თქვენ? სულის შფოთვა. თქვენ განიცდით რას? აშკარად ურთიერთობას ეხება ეს განცდები. თქვენი განცდები, ნახეთ, თქვენი განცდები ჩანს ურთიერთობასთან დაკავშირებით, ოჯახთან დაკავშირებით, დაოჯახებასთან დაკავშირებით, ურთიერთობის აღდგენასთან დაკავშირებით. და ვნახოთ ეხლა ჩვენ მეხუთე, თქვენ ცდუნებების ტყვეობაში. აბა რაში მდგომარეობს ეს ცდუნებების ტყვეობა? რა არის ეს ცდუნება? რისი თქმა უნდა ტაროს თქვენთვის ცდუნებების ტყვეობა? აბა ვნახოთ, რას ნიშნავს ეს ცდუნებების ტყვეობა? რა ცდუნებებია ეს? ცდუნებები, ნახეთ, თქვენ რომელიც ფლობთ რაღაც ისეთ დამცავ ბერკეტებს, ეს არის მენტალურ დონეზე, ეს არის მატერიალურ დონეზე, ეს არის ფიზიკურ დონეზე, გესმით, რაღაც დამცავ ბერკეტები. თქვენ არაფერი არ გიჭირთ, თქვენი ვრად გრძნობთ თავს. თუ ვთქვათ რამე დისკომფორტია თქვენ ცხოვრებაში, ეს არის ფიქრების სახით, რომელსაც თქვენ მიყავხართ, აი ამ რაღაცა
დინებისკენ, ამ რაღაცა მიმართულებისკენ, რომელიც არ გასვენებთ, აი, რომელიც არ გასვენებთ. Მინდა ვთქვა, რომ ცოტა ხნის წინ მქონდა საუბარი ერთ ადამიანთან და თითქოს მისი ინფორმაცია გრძელდება ეს რაღაცა გარკვეულწილად. თითქოს მის პალასაზე ვიმყოფები მეც ახლა. Ну, რაღაცით გავს მის ცხოვრებას. რაღაც განსხვავებები არის, რა თქმა უნდა. Იმიტომ რომ შეიძლება ეს მოიაზრებოდეს როგორც ოჯახი, ან შეიძლება მოიაზრებოდეს როგორც უკვე დაშორებული წყვილი, ერთმანეთისგან დაშორებული წყვილი. თქვენ გაძლიერებული, როგორც დამოუკიდებელი ადამიანი, მაგრამ თქვენი ფიქრებით ხართ სხვაგან. თქვენი ფიქრებით. Да, внахот аба თქვენი სულის სიმშვიდისთვის რა არის საჭირო? თქვენი სულის დამშვიდებისთვის რა არის საჭირო? აბა ნახოთ. თქვენი სულის დამშვიდებისთვის არის საჭირო აუცილებლად საკუთარ თავზე უნდა იფიქროთ. Да, აკონტროლოთ ენერგო ვამპირიზმით შეპყრობილი ადამიანები, რომ მათ არ მისცეთ საშუალება თქვენი ენერგიების წაგლეჯვის. აი აქ ამოდის რაღაცა ესე რჩევების სახით გეუბნებათ ტარო. ეს არის ენერგო ვამპირი ტიპიური, რომელსაც მიაქვს თქვენგან ენერგიები. და შეიძლება თქვენ ისე დასუსტდეთ, რომ თავი შეუძლოთაც იგრძნოთ. ამიტომ აკონტროლეთ თქვენი ფიქრები და ზოგადად ახლა ვნახოთ თქვენი მომავალი აი ამ სიტუაციიდან გამომდინარე როგორ ხედავს ტარო თქვენს მომავალს. თქვენს მომავალს თქვენ გაქვთ ჩანაფიქრი, რომლისგანაც გინდათ მიიღოთ ის, რაც გინდათ მიიღოთ, ეს თქვენ უკეთესად იცით. აი ნახეთ, ფინანსური კეთილდღეობა ჩანს. კი ბატონო, მეორეც კიდე ფინანსური კეთილდღეობა ჩანს და თქვენ ჩახართ აქ მარტო. ფინანსურად არაფერი არ გაკლიათ, უბრალოდ ერთადერთი რაც არის თქვენი პირადი საკითხები. თქვენი პირადი საკითხები არის მოუწესრიგებელი. აი ეს არის. ეს არის თქვენი პრობლემა, სხვა არაფერი. და ეს თქვენი პირადი საკითხები არის დაკავშირებული აი ამ პიროვნებასთან, რომელიც აი გიღრნით გონებას, გიღრნით გულს, გიღრნით სულს, როგორ იქნება, რანაირად იქნება თქვენი ურთიერთობა. გესმით ხო? რანაირად იქნება, როგორ წარიმართება თქვენი ურთიერთობა. აი ამას, ეს არის უბრალოდ თქვენი პრობლემა. სხვა არაფერი პრობლემა თქვენ არ აქვს. თქვენ არ გაქვთ ფინანსურად გამართულად ჩანხართ. აი ესე. და აი ესეც კიდევ აი ეს მოვიდა პირველი არკანი, მაგი. მაგიური ადამიანი, რომელიც თავის ძალებში არის დარწმუნებული. თავის ძალებში არის დარწმუნებული, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ძალიან ზედმეტიც არ მოგივიდეთ. იმიტომ რომ ყველაფერს აქვს თავისი, ყველა ადამიანს აქვს თავისი რაღაც ენერგეტიკული რესურსი. ძალიან ბევრი დიდი დოზებით ენერგიების გაშვებით შეიძლება საკუთარი თავი დაიზარალოთ. გესმით ხო? Ну, შეგიძლიათ ახლა ეს დაასკრინოთ, როგორც ესგარი პროგრამა. გეკნებათ და ნუ ეს დაგეხმარებათ რომ გაძლიერდეთ და რაღაც გადაწყვეტილებების უფრო სწორად გადაწყვეტილებაში რაღაც ჩანაფიქრის უფრო სწორად გადაწყვეტილებაში დაგეხმარებათ. ხო, აი ესეთი იყო ეს ჩვენი დღევანდელი გაშლა. ვიღაცაზე რეზონირდებოდა ახლა ეს ინფორმაცია, ვიღაცაზე არა. ეს იყო საჯარო გაშლა. დიდი მადლობა თქვენ რომ მიყურეთ, რომ მისმინეთ, გამოხატეთ თქვენი მადლიერება, გაცვალეთ ტაროსთან და რომ მოგაწოდათ ინფორმაცია, თქვენ დალაიქება აჩუქეთ. ამ დალაიქებებს და მოწონებებს დიდი მნიშვნელობა აქვს თქვენთვის, უპირატესად თქვენთვის, შემდეგ ტაროსთვის, ჩემთვისაც რა თქმა უნდა, როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ. ჩემი ტელეფონის ნომერია 599-577-343. ვიმეორებ, 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავდგათ დრო, საათი,
და თქვენთვის გავშალოთ და ავალოთ თქვენს ამ შეკითხვებზე. თქვენ უკვე ინფორმაციული იქნებით ამ შეკითხვებით, ამ შეკითხვებზე მიღებული ინფორმაციით, შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგატყოფნა, ღვთისმფარველობა და ბედნიერი დღეები ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.